ჩემი მიზანი არის ჩემი პარტიის გაძლიერება, ჩვენი ამომრჩევლების და პარტიული აქტივის მაქსიმალური მობილიზება. ეს არის ყოფილი პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვები, რომელიც მან პოლიტიკაში დაბრუნების შემდეგ გააკეთა. ეს იყო 5 მარტს, ანუ დაახლოებით ერთი თვის წინ. რამდენიმე დღეში მან ერთი, ასე ვთქვათ, ვრცელი ინტერვიუ მისცა ტელეკომპანია პირველს და ამის შემდეგ ის ჩანს პარტიული კანდიდატების წარდგენაზე რეგიონებში. ჩვენ ვიცით, რომ 19 მაისს არის შუალედური არჩევნები და ასევე დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელებთან შეხვედრებზე. ანუ იმის თქმა მინდა, რომ მოლოდინი, რომელიც ახლდა, ასე ვთქვათ, მის დაბრუნებას, ის საკმაოდ, ასე ვთქვათ, ხმაურიანი იყო მისი დაბრუნება. რაღაც ეს რუტინაში გადავიდა და ეს მოლოდინი, რომ რაღაცა, ასე ვთქვათ, ხდებოდა განსაკუთრებული, ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში არ გამართლდა. ის მშვიდად ჩაება პარტიის რუტინულ საქმიანობაში და რაღაცა ესეთი რყევები, ასე ვთქვათ, ამ დაბრუნებას არ მოჰყოლია ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით. სხვათა შორის საინტერესო იყო ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ სამშაბათს, სადაც წამყვანის კითხვაზე, რომ მის დაბრუნებასთან იყო დაკავშირებული, რომ ქვეყანაში რაღაცა შეიცვლებოდა, რაღაცები გადალაგდებოდა და როცა ამის შესახებ კითხა, მან უპასუხა, რომ ის გულისხმობდა პარტიის დალაგებას და მე ვფიქრობ ირაკლი ღარიბაშვილის დაბრუნებაც ალბათ ამ კონტექსტში უნდა განვიხილოთ, რადგანაც როგორც შენც აღნიშნე, იყო გარკვეული ვარაუდები, რომ რაღაც თანამდებობებზე გადაადგილებები მოხდებოდა და ირაკლი ღარიბაშვილიც აი ამ კონტექსტში დაიკავებდა რამე პოზიციას, მაგრამ ესე არ მოხდა და დღეს ჩვენ მივიღეთ ქართული ოცნება, რომელსაც მართავს ორი ყოფილი პრემიერი, ბიძინა ივანიშვილი როგორც თავმჯდომარე და ირაკლი ღარიბაშვილი როგორც პოლიტიკური მდივანი. ამ ეტაპზე პარტია აშკარად და ისე როგორც ყველა პოლიტიკური პარტია დაკავებული არის შუალედური არჩევნების საკითხით და როგორც ჩანს, მთავარი ეს ხაზი გადის აი ამ ფრონტზე. ძალიან საინტერესო იქნება მათ, ანუ ჩვენ მოვისმინოთ პარტიის ხედვა იმასთან დაკავშირებით, როგორ აპირებენ ისინი ამ შუალედური არჩევნების ჩატარებას და ასევე მზადებას 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, როცა უნდა მოხდეს ხელისუფლების რაღაც ან გადაცემა, ან ახალი მანდატის, ხო, დაბრუნება. რა არის პოლიტიკაში დაბრუნებული ღარიბაშვილის მთავარი გზავნილები და პასუხები პოლიტიკურად და საზოგადოებრივად აქტუალურ თემებზე? მე ახლა მაყურებელს ამას შევახსენებ მოკლედ, რომ შემდეგ არ მოხდეს ისე, რომ მან ახლახან გასცა რაღაც კითხვებს პასუხი და შემდეგ ამაზე ვალაპარაკოთ ისევ. დავბრუნდი იმ მიზეზით, რა მიზეზითაც დაბრუნდა ბიძინა ივანიშვილიო, მისი მთავარი მისია არის პარტიის გაძლიერება, პირველი და მეორე თაობის ოცნებელების გაერთიანება. ოცნებიდან წასულ თანაგუნდელებზე ამბობს, რომ მათ რეალური საფუძველი პარტიიდან წასვლის არ ქონდათ და ამ ნაბიჯით წყალი დაასხეს ნაციონალების წისქვილზე და მას აქვს განცდა, რომ ეკა ბესელია ამ პროცესში არ იყო თავისუფალი. სასამართლოსთან დაკავშირებულ დავაზე და იმაზე, რომ ივანიშვილს უნდა თითქოს მოსამართლეების დამორჩილება, ირაკლი ღარიბაშვილის არგუმენტია სარალიძის საქმეზე გადაწყვეტილება, რომელსაც მთავრობა კინაღამ შეეწირა. ანუ ეს არის ერთ-ერთი არგუმენტი. გუნდში ძველ დაპირისპირებებზე ინფორმაციას მაგალითად კახა კალაძეს და მას შორის უწოდა სიცრუე და მტრების ჭორები. კითხვებს, რომლებიც მისი ნათესავების მიერ გავლენების, ასე ვთქვათ, ბოროტად გამოყენებას ეხებოდა. მან ამაზე თქვა, რომ ეს, ასე ვთქვათ, ხმები არ იყო ბოლომდე უსაფუძვლო და მას თავად აღარ აქვს ზოგიერთ მის ნათესავთან კონტაქტი. კვირიკაშვილის პრემიერობის შეფასებისას არჩევს დუმილს, რადგან ამბობს, რომ ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, მისი მხრიდან კორექტული. ბიზნესი აბსოლუტურად თავისუფალია, მაგრამ კანონის წინაშე ხელშეუხებელი არავინაა. ანაკლიის პორტში სახელმწიფოს 200 მილიონიანი ინვესტიცია და კონსორციუმისთვის ვალდებულებების არაერთი გადავადება მოწმობს იმას, რომ სახელმწიფოს პოზიტიური ინტერესი აქვს ამ პროექტის მიმართ და არა პირიქით. ყველაფერში ეთანხმება ბიძინა ივანიშვილს ერთის გარდა, რომ ნაციონალების გამოსწორება შესაძლებელია. ჩვენი სტუმარი ირაკლი ღარიბაშვილი უკვე სტუდიაშია და ის ახლა შემოგვიერთდება, მობრძანდით. ბატონო ირაკლი, მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როდესაც ოცნებისთვის აი ამ მძიმე, ასე ვთქვათ, საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ გამოქვეყნდა კვლევა, ვგულისხმობ NDI-ის კვლევას. თქვენს პარტიას ოპონენტებთან შედარებით ჰქონდა კვლავ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, უპირატესობა. მაგრამ ეს კვლევა გამოქვეყნდა მანამდე, ვიდრე დაიწყებოდა დავა გუნდში ესეთი სერიოზული, ასე ვთქვათ, სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. ესეც ალბათ სავარაუდოდ შემდეგ აისახებოდა მოხდა პარტიის რეიტინგზე, ხომ? როდის გაზომეთ ბოლოს ქართული ოცნების, ვთქვათ, რეიტინგი და ვიდრე ეს ყველაზე კარგად გამოჩნდება ალბათ 19 მაისის არჩევნებზე, რა ინფორმაცია გაქვთ აი ამ მაჩვენებლებზე, ასე ვთქვათ, რა პოზიცია აქვს დღეს ოცნებას? თქვენ ხომ პრინციპში მოხვედით, ასე ვთქვათ, ამ პრობლემების მოსაგვარებლად, ხო? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის სტუდიაში. მივესალმები თქვენს მაყურებელს, ჩვენს მოსახლეობას მივესალმები. მე მინდა საუბარი დავიწყო იმით, რომ ყველაზე სწორი და ზუსტი რეიტინგი ეს არის არჩევნების შედეგები. ბოლო არჩევნებზე, მე ვგულისხმობ საპრეზიდენტო არჩევნებს. ქართულმა ოცნებამ და ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილმა კანდიდატმა მიიღო დაახლოებით 1,200,000 ამორჩევლის ხმა. მეორე ტურში. მეორე ტურში. ეს დემოკრატიის მაჩვენებელია. და ოპოზიციამ მიიღო თუ არ ვცდები 750 800,000 ხმა. ეს რაც შეეხება რეიტინგებს. მე როგორც პოლიტიკოსი და როგორც მოქალაქე ამ შემთხვევაში, ჩემთვის მთავარი საზრუნავი არის ის, თუ რას ფიქრობს ჩვენი მოსახლეობა. და ჩვენი საზრუნავი არ უნდა იყოს რეიტინგების გაზომვა და რეიტინგებში ერთმანეთზე გადასწრება, არამედ ის, თუ როგორ უნდა მოვუგვაროთ პრობლემები, რომელიც უკვე თითქმის 30 წელია დაუგროვდა ჩვენს მოსახლეობას და ჩვენს ქვეყანას. თქვენ ხომ ამისთვის მანდატი გჭირდებათ, ამიტომ გეკითხებით რეიტინგის შესახებ. ანუ ეს გაიზომება 19 რეიტინგები გაიზომება, მე მგონი, ყველაფერი გამოჩნდება სწორედ 19 მაისს არჩევნებზე, შუალედურ არჩევნებზე, რომელიც ჩატარდება დემოკრატიულად, მშვიდ გარემოში, თანაბარ გარემოში და მე ვფიქრობ, რომ ამ არჩევნებით კიდევ ერთხელ პასუხი გაეცემა მოსახლეობის მხრიდან საზოგადოებაში არსებულ განწყობებს და ზოგადად დამოკიდებულებას პოლიტიკოსების მიმართ. სამწლიანი პაუზის შემდეგ თქვენ დაუბრუნდით პარტიულ საქმიანობას, მაგრამ ამ ხნის განმავლობაში ქართული ოცნება სულ უფრო და უფრო იცლება მისი ეგრეთ წოდებული ძველი სახეებისგან, განსაკუთრებით იმ ხალხისგან, რომელთა პოლიტიკური ბიოგრაფიაც იწყება მანამ 2012 წლამდე. ეს გარკვეულწილად აისახება და მოქმედებს პარტიის რაღაც მიმართ, პარტიის აღქმაზე და მის რეიტინგზე და ნდობაზეც, ხო? აი ამას როგორ შეაფასებთ თქვენ? აი ამ მოცემულობას, რასთან გვაქვს საქმე? თვითონ ეს ცვლილება რამდენად აზიანებს ან არ აზიანებს ეს პარტიას და თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მე პირადად სუბიექტურად ვფიქრობ, რომ ეს პროცესი შეიძლება გაგრძელდეს, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ მთავარი აჟიოტაჟი რაც ატყდა მოსამართლეების ირგვლივ, ეს საკითხი ისევ დასაყენებელია პარლამენტში, უზენაეს საბჭოს, უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები დასამტკიცებელი არიან და აი ამ კენჭისყრას, როცა ეს მოხდება, კიდევ შეიძლება მოყვეს გაგრძელება. ხო, თქვენი კითხვაც ეხა ნათლად მიუთითებს იმ პრობლემაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. ესე იგი, გამოდის ისე, რომ თითქოს ჩვენს მოსახლეობას მხოლოდ აინტერესებს რა ხდება ჩვენს პარტიაში. მმართველი პარტია. ან არა, მერე რა, მმართველი პარტია, მაგრამ პარტიის შიგნით ნებისმიერ პარტიაში ხდება ხან ძველი წევრების გასვლა, ხან ახლების შემოსვლა და ასე შემდეგ. ეს არის ბუნებრივი პროცესი. თვითონ ის ფაქტი, რომ მთელი, ასე ვთქვათ, კვირა და კვირები და თვეები და წლებიც შეიძლება ასე ითქვას. საუბარი დისკუსია მიმდინარეობს არა იმაზე, თუ როგორ ვუშველოთ სიღარიბეს, უმუშევრობას ოკუპირებულ ტერიტორიებს, როგორ გავამთლიანოთ ქვეყანა, როგორ მოვაგვაროთ პრობლემები, რომელიც ქვეყნის წინაშე დაგროვდა, ჩვენ დროს ვუთმობთ, ვინ გავიდა, ვინ დარჩა და რა ხდება. ამ დროს შეხედეთ ეხლა თუ შეიძლება, ერთი დავფიქრდეთ ერთი წამით, რა ხდება თუნდაც ჩვენს მთავარ, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ ოპოზიციურ პარტიად წოდებულ მოძრაობას. ჩვენ მმართველი პარტია უფრო გვაინტერესებს. არა, მე კი, მაგრამ მე მინდა რომ და რა ხდება? მე მინდა რომ ხალხს ავუხსნა, მე მინდა რომ ხალხს ვაჩვენო განსხვავება. კი, ზუსტად, აი სახელი დაარქვათ იქ ოპოზიციურ პარტიაში რაც ხდება და თქვენთანაც. კი ბატონო. ხო, ანუ პრაქტიკულად ეს იყო კითხვა. ჩვენ შიგნით რა ხდება? ეს ჩვენ შიგნით მოსაგვარები და გადასაწყვეტი საკითხებია. ეს არაფრით არ ეხება ჩვენს მოსახლეობას და მათ ბედს. არაფრით არ უკავშირდება. ჩვენი მოსახლეობის ბედს. უკავშირდება როგორც პოლიტიკური თქვენ უღელავთ ჩვენს ბედზე. ქალბატონ თეობებთან. მე მინდა ასე თქვენი მხარდამჭერები ღელავენ ბატონო ირაკლი. ჩვენს მხარდამჭერებზე ჩვენ ვმუშაობთ. რომ არ დარჩნენ ნაციონალური მოძრაობის ამარა, ამაზეა ლაპარაკი. და რაც შეეხება ზოგადად მე მინდა გავაგრძელო ეს თემა, რომ არანაკლები და შეიძლება ითქვას, რომ ალბათ არ გადავაჭარბებ, 10 ჯერ უარესი ქაოსი ხდება სხვა პარტიებში. 10 ჯერ უარესი. მძიმესი დაპირისპირება, მე ბოლო ინციდენტს გავიცანით მაგალითად. მე ვიცი რომ ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობა აპირებდა დაეყენებინა კანდიდატად ნიკა მელია და მაგალითს გიყვებით უბრალოდ, თქვენ რომ იცოდეთ. თუ თქვენ გაინტერესებთ, მაინც სხვა თუ არ გაინტერესებთ. კი, გითხარით. და ჩანაცვდა მიხეილ სააკაშვილის მეუღლით, ხო? ჩვენ ამაზე ვკითხეთ წინა გადაცემაში. ხო, ამაზე მე ვიცი რომ ფიზიკური დაპირისპირებაც კი მოხდა. ეს ინფორმაცია არსებობს და რატომ არ საუბრობთ თქვენ მაგალითად? ამ თემაზე ან სხვები არ საუბრობენ ამაზე. მაინც და მაინც აინტერესებთ ქართულ ოცნებაში რა ხდება. მართველი პარტია და იმიტომ. ჩვენ ვკითხეთ ნიკა მელიას ამ მის შესახებ და მან თქვა რომ არანაირი პრობლემა არ არის. ხო, კი ბატონო, არ მე უბრალოდ მაგალითი მოგიყვანით. მე ნამდვილად არ მაღელვებს არც ნიკა მელიას ბედი და არც არავის ბედი ჩვენი ოპონენტების. ბატონო ირაკლი, სასამართლო არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ალბათ და ბარემ ამაზეც რომ ამოვწუროთ. სასამართლოსთან დაკავშირებით, აი ხელისუფლების მიმართ ბრალდებებზე ლაპარაკისას თქვენ მოიყვანეთ საკმაოდ ისეთი მტკიცე არგუმენტი. მე ვთვლი რომ ეს არის, ასე ვთქვათ, მართლაც არგუმენტია ოცნების მხრიდან, ეს არის სარალიძის საქმეზე სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც არის ნათელი მაგალითი იმის, აკონტროლებს თუ არა აღმასრულებელი ხელისუფლება სასამართლოს, მაგრამ თქვენ თქვენს ინტერვიუში ახსენეთ მეორე საქმეც, რომელიც უშუალოდ თქვენს ოჯახთან იყო დაკავშირებული თქვენ თქვით, რომ იმ მოსამართლემ, რომელმაც, ასე ვთქვათ, გაასამართლა თქვენი ოჯახის წევრი, გაასამართლა შემდეგ სააკაშვილიც. აი ეს მეორე მაგალითი და ეს პირველი, ხო? ჩემი აზრით აჩვენებს არა იმდენად იმას, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი ამ შემთხვევაში თავის გადაწყვეტილებებში, არამედ იმას, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებას ძალიან ეთამაშება სასამართლო ხელისუფლება. და ზოგ შემთხვევაში შეიძლება რაღაც მძევლის მდგომარეობაშიც კი ამყოფებს. აი უღირს კი ხელისუფლებას, როგორც თავად ამბობს, ასე ვთქვათ, ევოლუციური ასე ვთქვათ, განვითარება ამ შტოსი, იმის ფასად, რომ სასამართლო არის ის თემა, რომელიც აზიანებს თქვენს რეპუტაციას, ხო? ეს არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ცენტრალური თემა, რის გამოც თქვენს მიმართ პრეტენზიებია. თქვენი აზრით? იცით რა არის, თუნდაც თქვენი თანაგუნდელები, იგივე პროცესები, რაც გუნდში მიმდინარეობს, მე მოქალაქეებისგან მაქვს მოსმენილი, რომ ეხლა მურუსიძის სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის დაცვა ოცნების ლიდერების მხრიდან გადაიქცა რაღაც ამის მურუსიძის დაცვადაც. ასე გამოდის. და ეს ბუნებრივია, რაღაც არ აღიქმება ერთგვაროვნად. არის ასე თუ არა, თქვენ თავად როგორ უყურებთ, ასე ვთქვათ, ამ პროცესს? ნუ მე ასე ვიტყოდი. მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო საზოგადოებას და თქვენ და ყველას. მთავარი მიღწევები ჩვენი ხელისუფლების და ქართული ოცნების არის ის, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ მოიტანა ქვეყანაში მშვიდობა, სტაბილურობა და რაც მთავარია თავისუფლება. ეს ყველაფერი არის ძალიან მყარი საფუძველი იმისა, რომ ქვეყანამ დაიწყოს სწრაფი განვითარება. მე შეგახსენებთ, როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში იყო აბსოლუტურად განსხვავებული ატმოსფერო. თავისუფლების კუთხით, მშვიდობის, სტაბილურობის თვალსაზრისით. მე მინდა შევახსენო მოსახლეობას, რომ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს მე პრაქტიკულად არ მახსენდება და გამახსენებ თუ შეიძლება წელიწადი ერთი წელი მაინც. სიმშვიდის არ იყო. სიმშვიდის არ იყო. გამახსენეთ მაშინ თუ ვინმეს ჰქონდა აღქმა თავისუფლების ამ ქვეყანაში. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ეს იყო შიშის და ტერორის წლები. ალბათ თავად ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს ხოლმე. თუმცა არ ვარ დარწმუნებული არც მე. და რაც შეეხება ზოგადად გარემო, ეს იყო ძალიან მძიმე გარემო. ეს ყველაფერი ჩვენ შევცვალეთ მოსვლის დღიდან. და ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, რომ ამ ყველაფრის შესაცვლელად პირველი მთავარი არის ნება. ნება პოლიტიკური, რომელიც ჩვენი პარტიის ლიდერს ჰქონდა პირველივე დღიდან და ეს ნება არ შეცვლილა. მას შემდეგ მე შეგახსენებთ ყველას, რომ ჩვენ პრაქტიკულად ყველა უწყების შეცვლა, გაუმჯობესება, ტრანსფორმაცია მოვახდინეთ, მათ შორის სასამართლოსი. და მე ხა არ დავიწყებ რეიტინგებით საუბარს და არ დავიწყებ იმ ასე ვთქვათ მიღწევებით, რომელიც ამ სისტემაში გვაქვს. მე პრობლემა მგონია იმაში, რომ რა თქმა უნდა, ქვეყანაში უამრავი პრობლემა არსებობს, მაგრამ პრობლემა მთავარი მე მიმაჩნია არის უმუშევრობა, სიღარიბე, ეს არის ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები, ეს არის ჩვენი რადიკალური, ასე ვთქვათ, ეს პოლიტიკური გარემო, რომელშიც ჩვენ ყველანი ვცხოვრობ და რომელშიც გვიწევს ჩვენ მოღვაწეობა და რა თქმა უნდა, ეს რადიკალური დესტრუქციული ოპოზიცია. ნათქვამი არის თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ აი ჭკვიანური და მუდმივი პროპაგანდის მეშვეობით ადამიანს შეიძლება მოაჩვენო ჯოჯოხეთი სამოთხედ და პირიქით, სამოთხე ჯოჯოხეთად. აი სასამართლოში რაც ხდებოდა, ძვირფასო მეგობრებო, ეს იყო ნამდვილი ჯოჯოხეთი. 2012 წლამდე. დღეს არის აბსოლუტურად რადიკალური ვითარება. ხო და როგორ შეიძლება მოქალაქეებს მე მაინტერესებს ძალიან მთავარი ჩემთვის, როგორც პოლიტიკოსისთვის და მოქალაქისთვის ამავდროულად, ჩემთვის მთავარი არის როგორი განცდა აქვს მოქალაქეს, რომელიც მიდის სასამართლოში. ის გრძნობს თუ არა თავს დაცულად, მას ვინმე ხო არ ჩაგრავს, ანუ თუ არ სახელმწიფო და იქიდან რა, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებით გამოდის. ეს არის მთავარი. და არა ის, რომელი მოსამართლე, თუნდაც ყოფილი ხელისუფლების მხრიდან, ასე ვთქვათ, გადმოჰყვა ჩვენ ხელისუფლებას და რომელი ემსახურება სახელმწიფოს და ხალხს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე არ მინდა უბრალოდ ეხა აქ სხვა პოლიტიკოსების მხრიდან დაწყებულ სპეკულაციებზე გავაგრძელო კომენტარი, მაგრამ სასამართლოში დღეს ჩვენს ხელისუფლებას მე მინდა გითხრათ, რომ გვაქვს აბსოლუტურად დალაგებული სიტუაცია და ვითარება. მთავარი მიზანი რა არის ჩვენი? რომ მთავარი პრინციპი, რომ მოქალაქეს ჰქონდეს სამართლიანობის განცდა. მომიყვანეთ მაგალითები, რომელ შემთხვევებში ეს განცდა დაერღვა მოქალაქეებს და ვიმსჯელოთ ამ თემებზე. თქვენი პოლიტიკური ოპონენტებიც მოქალაქეები არიან ამ ქვეყნის. ბატონო ირაკლი, აქ მთავარი არა, უკაცრავ, ერთ წუთი, ერთ წუთი. აი მე მინდოდა კონკრეტული მაგალითი მე მინდოდა ბოლოსთვის ვინახავდი. არა, კონკრეტული მაგალითი ბოლოსთვის ვნახავდი მე ამ კითხვას, ესეთი რაღაც მაინტერესებს, იმიტომ რომ ცოტა ვრცელია. ჩვენ მყავდა ჯერ ესე ვიცით რომ თქვენ ჩაატარეთ კვლევა, სადაც ეს სასამართლოს ნდობის ხარისხი გაზრდილია, ამაზე თქვენ მთავრობის მინისტრი საუბრობდა ჩვენ ეთერში, მაგრამ ჩვენ სხვანაირად ვაკეთებთ ამის ფორმულირებას რა. ჩვენ გვყავდა აქ სტუმრად მოქალაქე თამაზ ელიზბარაშვილი, რომელიც სხვათა შორის გარდა იმისა, რომ იმ ხელისუფლების დროს იჯდა ციხეში და თქვენ რაც შეადარეთ რა იყო იმ ხელისუფლების დროს და რა არის ეხლა, ამაზე ჩვენ ალბათ იმედია უკვე ნაციონალური მოძრაობაც კი აღარ დავავს, ხო? გასაგებია ეს რაც ხდება. მაგრამ თამაზ ელიზბარაშვილი იძახის, რომ ის დღეს კვლავ უკმაყოფილოა. ადამიანი, რომელსაც ამ ხელისუფლებამ რაღაცები გაუკეთა კიდევღაც კომპენსაციები მისცა ასე შემდეგ, ეს ადამიანი დღეს არის უკმაყოფილო და იძახის, რომ მას აქვს სამართლებრივი რაღაც იურიდიული მომსახურება, მასთან მოდიან ადამიანები, რომლებიც ითხოვენ სამართლიანობის აღდგენას და არც ერთ შემთხვევაში ეს არ ხდება. ანუ ადამიანი, ვინც დაკავებული არის ამ საქმიანობით, ის იძახის ამას. ერთის მხრივ უყურეთ, არსებობს ქართული ოცნება, მმართველი პარტია და მოქალაქე, რომელიც არის უკმაყოფილო. მეორეს მხრივ მე დღეს გუშინ ვნახე უფრო სწორედ ეთერში და დღეს ჩავეძიე რა. ეს არის მეორე მოქალაქე ირაკლი ოქრუაშვილი, რომელსაც წინა ხელისუფლებამ დაიჭირა, გადაუარა, გააბანძა, გააგდო ქვეყნიდან, წაართვა ქონება, რომელსაც აქ მაქვს მე ამონაწერები. ეს ამონაწერები არის, სადაც წერია მისი ქონება ათონელის 27, მფლობელი არის 2009 წელი, სახელმწიფო. შემდეგ 2013 წლის დეკემბერი. ქართული ოცნება ხელისუფლებაში ერთი წლის მოსულია და მფლობელი არის ირაკლი ოქრუაშვილი. ერთ წელიწადში ამ ადამიანმა აღიდგინა სამართლიანობა სრულად. ეს ადამიანი დღეს არის პირველი მაგინებელი ბიძინა ივანიშვილის, თქვენი ხელისუფლების, თქვენიც ალბათ და ყველასის საერთოდ. და იწყებს ახალ რაღაცა ჯვაროსნულ მსვლელობას ოცნების წინააღმდეგ. ანუ კითხვა არის შემდეგი, რომ არ დაბრუნდეს ის წლები, რაზეც თქვენ მუდმივად გვესაუბრებით, ხო? და ქართული ოცნება და აღარც რაღაც არც იმაზე აქვს საუბარი, რომ აი თქვა ჩვენ გუნდში რა ხდება, ხო? როგორ უნდა მოხდეს ამის შენარჩუნება, რომ წავიდეს ქვეყანა წინ, არ დაბრუნდეს უკან? თუკი აი ეს მოქალაქეები, რომლებიც მზარდი რაოდენობა არის, ნელა ხდება უკმაყოფილო. როგორ ახერხებს ოცნება, რომ აი ესეთი ადამიანები აი ხო ხდება ორი სრულიად განსხვავებული შემთხვევა. მართლა ძალიან საინტერესო ფენომენია. დემოკრატია. ძალიან მარტივია პასუხი ამაზე. ჩვენ გვაქვს დემოკრატია. ჩვენ დავამყარეთ დემოკრატია და სამართლიანობა ქვეყანაში. აი ეს არის მარტივად. ანუ თქვენ აპირებთ, რომ აიტანოთ ეს ოპონენტა, რასაც იძახით, რომ რაღაცა სიცრუის მანქანა, პროპაგანდა, დესტრუქციული ოპოზიცია, ეს ამბობთ, რომ არის დემოკრატიის ნაწილი და ნუ ესე იქნება ამ ქვეყანაში, ხო, მაგრამ დგება არჩევნები. ხო. აი მაგალითად ეხლა როგორ ფიქრობთ, რომ შევცვალოთ სიცრუის პროპაგანდა? არ მაინტერესებს. გვიბიძგებთ დიქტატურისკენ თუ? არა, მე მგონი თქვენ და მერე თქვენი დახმარებით ეს შევცვალეთ, ხო, 2012 წელს. ეხლა მაგრამ ეხლა მაინტერესებს, რომ რასაც თქვენ იძახით, რომ უმუშევრობა არის პრობლემა და ასე შემდეგ, ხო? თქვენ ხართ მთავრობა. შესაბამისად ამას უნდა ებრძოლოთ თქვენ, ანუ ეგ ვერავისკენ თითს ვერ გავიშვებთ. აბსოლუტურად. სწორედ ამიტომ მე ჩემი საუბარი დავიწყე იმით, რომ მთავარი კონცენტრირება უნდა მოვახდინოთ მთავარ თემებზე, მთავარ პრობლემებზე, რაც ხდება ქვეყანაში. უმუშევრობა, სიღარიბე, მთავარი გამოწვევა ჩვენი ქვეყნის. და რა თქმა უნდა, ეხლა ოკუპირებული ტერიტორიები, რომელიც ჩვენი ტკივილია და ძალიან დიდი პრობლემაა, რომელიც ერთ დღეში ვერ გადაწყვეტდება. გადასაწყვეტი, ანუ გადაწყვეტადი. თუმცა მსჯელობაც არ მიდის. აი გამოსავალზე არ მიდის მსჯელობა, არსად უბრალოდ. მე არ მესმის, როგორ შეიძლება რომ იყო ოპონენტი მთავრობის და არ შესთავაზო შენი ხედვა. არ მიმდინარეობს დისკუსია, მსჯელობა არ მიმდინარეობს აბსოლუტურად. დღეს მთავარი კრიტიკის, ასე ვთქვათ, ობიექტი, რა თქმა უნდა, არის ქართული ოცნება და მისი ლიდერი. ბუნებრივია. არავითარი საგნობრივი განხილვა, ან შინაარსიანი განხილვა არ მიმდინარეობს. არ მიმდინარეობს მსჯელობა იმაზე თუ რა უნდა გაგვეკეთებინა ჩვენ მთავრობას, რას არ ვაკეთებთ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პრობლემები რო გვაქვს და შეცდომებიც რო დავუშვით, ამაზე ჩვენ ღიად ვსაუბრობთ. ეს ვფიქრობ, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი სიძლიერეც, შეიძლება ასე ითქვას. ვინაიდან ჩვენ დროულად ვრეაგირებთ პრობლემებზე და შეცდომებზე, ვასწორებთ ამ შეცდომებს და მივდივართ წინ. აი თქვენ ახსენეთ როგორ უნდა განვითარდეთ წინ, ხო, როგორ წავიდეთ. მუშაობით. მთავარი, ასე ვთქვათ, გამოსავალი, მე ვფიქრობ, ეს არის მუშაობა. თუ ყველა უწყება, მთავრობა იმუშავებს ეფექტიანად, ყველა უწყება იმუშავებს ეფექტიანად, რეგიონები, თვითმმართველობები, ყველაფერი მესმის, მაგრამ თქვენ ძირითადად რეაგირებთ. ეს თქვენ ინტერვიუშიც თქვით, რომ ჩვენ ვართ თავდაცვის რეჟიმშიო. ხო და აი ეხლა ჩვენ გვყავდა მაგალითად ნაციონალური მოძრაობის ლიდერი წინა გადაცემაში და ანუ არანაირი პოზიტიური დღის წესრიგი არ აქვთ. ეს არის ჩემი შთაბეჭდილება, არ აქვთ მათ არანაირი პოზიტიური დღის წესრიგი იქ სასამართლოსთან დაკავშირებით თქვეს რომ რაღაც იუსტიციის იმაში, ანუ ბევრი ასე ვთქვათ შეკითხვის შემდეგ რომ რაღაც ფილტს ჩავსვამთო და საერთოდ 20 წლის შემდეგ დაგეხმარებითო, ესეთი ხანგრძლივი ისა აქვთ. მოკლედ არა აქვთ ეს, მაგრამ ისინი ქმნიან მაინც დღის წესრიგს. აი ამ ტიპის რაღაცა ძალიან ბუნდოვანი დაპირებებით თუ რაღაც გაურკვეველი განცხადებებით ქმნიან დღის წესრიგს. და თქვენ ხართ სულ, ასე ვთქვათ, თავდაცვის რეჟიმში. არა და მედია ხო მხოლოდ მათთვის არ არის ღია. დიახ. მედია არის ღია, გახსნილია და თქვენც გაქვთ ეს ასპარეზი, ასე ვთქვათ, ნებისმიერ ეთერებში შეგიძლიათ ამაზე ილაპარაკოთ. ვერ ამბობთ სათქმელს თუ არ ამბობთ, მართლა არ მესმის. და აი თუ შეგიძლიათ თქვათ, ეს იდეა მთავარი, რაც აქვს ოცნებას, აი რის გამო უნდა მისცეს ხმა აი ამ წუთში მოქალაქემ ოცნებას, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა არ დაბრუნდეს, იმიტომ რომ მკაფიოდ ჩანს ასეთი სურათი, რომ ის რომ არა, ამიტომ ოცნება. აი სხვა რა არის ისეთი, რის გამოც ხმა უნდა მისცეს? კარგი შეკითხვაა. მე მინდა დაგეთანხმოთ იმაში, რომ ალბათ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი გამოწვევა, ის რომ ჩვენი ხმა, ასე ვთქვათ, ჩვენი ხმა არ ისმის უფრო აქტიურად და კომუნიკაციის პრობლემა რეალურად გვაქვს, უნდა ვაღიაროთ ეს. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მიმართულებით, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, გვაქვს წინსვლა და ძალიან დიდი პროგრესი. აი რამდენიმე შემიძლია ჩამოვთვალო ახლა, თუნდაც აი დევნილებთან მიმართებაში ჩვენი პოლიტიკა, რომ შეადაროთ ნაცების ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკას, არის აბსოლუტური განსხვავება. ვიცით, წინ მიდის. მათი ბიუჯეტი იყო 20-25 მილიონი 2012 წელს. ამ ორ წელიწადში დაახლოებით 300 მილიონამდე იხარჯება დევნილებზე მხოლოდ. ჯანდაცვაზე, რომელიც იყო, იცით თქვენ რა პრობლემაც იყო, 3 მილიარდს გადააჭარბა ბიუჯეტმა, სამინისტროს ბიუჯეტმა და კოლოსალური თანხები იხარჯება. უკაცრავად იხარჯება მოსახლეობის ჯანდაცვაზე, ხო? და უამრავი სოფლის მეურნეობა, წარმოების განვითარება, თუნდაც იგივე ხა ის რომ მოქალაქეებს აქვთ განცდა თავისუფლების და სტაბილურობის, ეს ძალიან დიდი რაღაცაა. მაგრამ ბევრ ევროპულ ქვეყანაში უკაცრავად წინსვლის ტემპი და რაღაცა რაღაცას ოპონენტები ძირითადად გაკრიტიკებენ ხოლმე, მაგრამ ეხლა ჩვენ რო საერთოდ თემებს ბოდიში თუ შეიძლება დავამთავრო. აი ტემპი რაც შეეხება და შეცდომები. აი მაგალითს მოგიყვებით, უბრალოდ გულწრფელად მინდა რომ იცოდეთ. ეს ფაქტია, საყოველთაოდ ცნობილი ფაქტია, ზუგდიდში ვიყავი ჩასული წარდგენაზე. ესე იგი, იქ ჩვენ ბოლო არჩევნები, ყველა არჩევნები მოვიგეთ. წინა მერმა 65 თუ 67%-ით მოიგო. მეორე ტური იყო ხო? შემდეგ არა, არა, მე ვიძახი თვითმმართველობის, მერის არჩევნებს ვიძახი 14-ში. შემდეგ 16-ში, 17-ში, ყველა არჩევნებზე ვიგებთ. რა მოხდა? ანუ კითხვას ვსვამ. მე ხო 3 წელი არ ვიყავი პოლიტიკაში და ბუნებრივია მე დისტანცირებული ვიყავი ამ მოვლენებისგან და ხო, შიდა ვიკითხე რა მოხდა, რატომ გაუარესდა განწყობა მოსახლეობის. აი რა დავაშავეთ ამისთანა, რომ ასე შეიცვალა ვითარება. და ძალიან მარტივი პასუხები გამცეს ადგილობრივ მოსახლეობამ. თითქმის 2 წელია, წარმოიდგინეთ ეხლა. აღმაშფოთებელია ჩემთვის აბსოლუტურად, ყველასთვის. 2 წელია გზები არის თითქმის გადათხრილი ყველგან. ვერ აგებენ გზებს. რეგიონებში. წყალგაყვანილობის, არა ზუგდიდზე მაქვს საუბარი. წყალგაყვანილობის პრობლემაა რაღაც და ეს მტვერი და ეს ყველა ეს ქაოსი რაც იქნება. ეს ძალიან ბუნებრივია ეს იმედგაცრუება ჩვენი მომხრეების ამ შემთხვევაში. მე აღარ მაქვს საუბარი ნაციონალ-მოძრაობის მხარდამჭერებზე. უკაცრავად გაცივებული ვარ და. არა უშავს. ამიტომ შემდეგ იყო ინციდენტი, პრობლემები იყო მერთან დაკავშირებით, იცით რომ ჩვენ კი, დააკავეს. დავაკავეთ და მივეც პასუხებაში. მოკლედ, აი ეს ყველაფერი, მე რა მინდა თქვა, რომ არის პატარა ელემენტარულ თითქოს პრობლემები დაგროვილი რეგიონებში. და საბოლოო ჯამში ეს ძალიან დიდ უარყოფით ეფექტს ქმნის მოსახლეობის განწყობაზე. ამიტომ ჩვენი ეხლა მთავარი კონცენტრირება სწორედ ამიტომ დაბრუნდა ეხლა პარტიის თავმჯდომარეც და მისი ეს გადაწყვეტილებაც ამაზე იქნება და ამაზე არის, ასე ვთქვათ, მომართული, რომ მაქსიმალურად გავააქტიუროთ მუშაობა ყველა მიმართულებით. იქნება ეს რეგიონები, მთავრობა თუ სხვა. ნახეთ, ეხლა ჩვენ სათითაოდ თემას ეკონომიკას სხვა რაღაცებს ვერ გავყვებით, რომ შევადაროთ ოპონენტი რას იძახის, თქვენ რას იძახით, მაგრამ მოდი ესეთ კონტექსტში განვიხილოთ, რომ ერთ თვეში არის არჩევნები, ჩვენ ვხედავთ, საინტერესო არის ორი ოლქი, ამ შემთხვევაში ჩემთვის ყველაზე უფრო თვალშისაცემი რაც არის, ეს არის მთაწმინდა და ზუგდიდი და ჩვენ ვხედავთ, რომ იქ არის ყოფილი პირველი ლედი კანდიდატი, აქ არის ყოფილი თქვენი კოალიციის წევრი, ერთ-ერთი ოპოზიციური კანდიდატი მთაწმინდაზე და შესაბამისად გესმით ალბათ, რომ როგორც თქვენ თვითონაც აღნიშნეთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი კვლევა და სოციოლოგიური გამოკითხვა არის არჩევნები და მის შედეგები. და გესმით, რომ ეს არის ფაქტობრივად უკვე 2020 წლის არჩევნების კონტექსტში განიხილება აი ამ არჩევნების აღქმა. იმას ხო არ აქვს მნიშვნელობა წელიწად ნახევარი ვინ იჯდება ეხლა პარლამენტში, მთავარი ეს არის რაღაცნაირად რეპეტიცია, ხო? აი ამ კონტექსტში, როცა ეს არის ესეთი მნიშვნელოვანი არჩევნები, რაშიც იმედია მეთანხმებით. რა კრიტერიუმებით შეარჩიეთ კანდიდატები, ვინ არიან ეს კანდიდატები და ვთქვათ, რა გზავნილი არის ეს მოსახლეობისთვის იმასთან დაკავშირებით, რომ აი როგორი არის თქვენი პოზიტიური დღის წესრიგი მაგალითად. ეს ხო რაღაც კანდიდატი ამის გამომხატველი უნდა იყოს. მანამდე გეტყვით ეხლა მე დამხვდა ის ვითარება რაც დამხვდა, მოგეხსენებათ თუ ერთი თვე არას დავბრუნდი პარტიაში. ეს კანდიდატები შერჩეული, რა თქმა უნდა, კანდიდატები შერჩეული იყო ყველა ოლქში, აქედან მხოლოდ ორს ვიცნობ, ეს არის მარნეული და ხულო, ხულოში ჩემი პოლიტის უფროსი იყო, მე დავნიშნე 6 წლის წინ. ძალიან, ძალიან ეფექტური კანდიდატია ხულოში, მე შემიძლია მასზე ვისაუბრო. სხვაზე სხვები? და მარნეულზე. ძალიან მაგარი კანდიდატი ყავს მარნეულში, პერსპექტივული, ახალგაზრდა, ძალიან ეფექტური და მე ვფიქრობ, რომ იგი იქნება ძალიან წარმატებული მერი. და ასევე სხვაგანაც გუნდმა შეარჩია ძალიან ღირსეული კანდიდატები და მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანი არის ღირსეული და ის მოემსახურება იმ ოლქს თუ თქვენ, ანუ თბილისის ლადო კახაძის და ზუგდიდის კანდიდატის შერჩევაში არ მიგიღიათ მონაწილეობა? არა, მე დიახ. რაც შეეხება ზუგდიდს, მე მინდა გულწრფელად ზუგდიდელებს მოუხადო ბოდიში. იმიტომ რომ მართლა ის რაც მოვყევი, ეს აღმაშფოთებელია, რა თქმა უნდა. ორი წელი წარმოიდგინეთ, რომ იქ არ მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული სამუშაოები. არა და ეს არის ელემენტარული პრობლემები, რომელიც მერმა, ნორმალურმა მენეჯერმა უნდა გადაწყვიტოს 5 წუთში. ამაზეა საუბარი, სხვა არაფერი. აი წარმოიდგინეთ, რომ არის რეგიონები და ოლქები, სადაც მსგავსი ტიპის პრობლემებისგან არის გაფუჭებული განწყობები. ამიტომ აი სწორედ ჩემი ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია პარტიაში ამ ეტაპზე ჩვენ ვიწყებთ რეგიონების მიმართულებით გააქტიურებას. მე მაქსიმალურად ჩავერთვები რეგიონებში პირველ ეტაპზე და მე მინდა რომ ასეთი გადაწყვეტილება პარტიის ხელმძღვანელის, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ მოსახლეობას. და ყველა თვითმმართველობის მმართველებმა იქ უნდა იგრძნონ ანგარიშვალდებულება ხალხთან პირველ რიგში. ალბათ თქვენი მე მინდა ყველა შევახსენო ამ შემთხვევაში აქაც ნამდვილად, რომ რა თქმა უნდა წყარო, ძალაუფლების, მათი ძალაუფლების არის ხალხი. მაგრამ ჩვენია მომრჩეველი. ჩვენ დაგვიჭირა მხარი და ჩვენ მოგვცა მანდატი მოსახლეობამ. ამიტომ ზოგიერთ ოლქში მე მესმის ხმები, რომ ზოგმა დაიჯერა, რომ ისინი არიან ხელშეუხებლები. გააფუჭებენ თუ არ გააკეთებენ, პასუხს არავინ არ მოსთხოვს. ასე არ იქნება. ასე აღარ გაგრძელდება უბრალოდ. მე მინდა წინასწარ ეს დავაანონსო და ჩვენ ყველა რაიონში მაქსიმალურად გავააქტიურებთ მუშაობას, პარტიის მუშაობას და პარტია იქნება მაკონტროლებელი ადგილზე სიტუაციის, რომ მოსახლეობას მაქსიმალურად გვერდში დაუდგეთ. მაგრამ ეს ხომ თვითმმართველობებია მაინც, ასეთი ცენტრალიზებული ჩარევა ამაში თუ პარტიის დონეზე? მე პარტიის დონეზე ვამბობ ამას, მაგრამ რა თქმა უნდა პარტია აკომპლექტებს საკრებულოს და მერებს, მერის კანდიდატები არის პარტიის მიერ შერჩეული, ბუნებრივია და ჩვენ რა თქმა უნდა ხალხთან ერთად მე არ ვაპირებ რომ აქ უბრალოდ პარტიული შიდა დისციპლინა დავამყაროთ, რა თქმა უნდა ხალხთან ერთად გავაკონტროლებთ თითოეულ რაიონში და რეგიონში მუშაობას და მათ ეფექტიანობას. ბატონო ირაკლი, და გვექნება კოორდინაცია ცენტრალურ მთავრობასთან, რა თქმა უნდა. არსებობს რაღაცები, რაც თქვენზეც არ არის ალბათ დამოკიდებული. არა პერსონალურად თქვენზე, არამედ ხელისუფლებაზეც კი არის. ორი ვადა, ეს არის ერთგვარი ლიმიტი. თითქმის ყველა ხელისუფლებაში, ნუ საქართველოში ყოველ არა მხოლოდ საქართველოში, ანუ ჩვენც ასეთი გამოცდილება გვაქვს, რომ ორი ლიმიტი, ორი ვადის შემდეგ ყველას უჭირს ობიექტურად. არ მომხდარა უბრალოდ საქართველოს უახლეს არ მომხდარა და პრინციპში ნორმალურ ქვეყნებშიც, დემოკრატიულ ქვეყნებშიც მესამე ვადით, ნუ ეს ნუ საპარლამენტოში არა, მაგრამ ნუ გერმანიებს ასეთ ქვეყნებს აღარ ამაზე აღარ ვლაპარაკობ. მოკლედ ორი ვადა, ეს არის ნუ მაქსიმუმი ხოლმე, ანუ მესამე ძალიან უჭირთ. თუ გაქვთ ეს ობიექტური გარემოება გათვალისწინებული და ეხლა თქვენ ლაპარაკობდით შეცდომებზე და რაღაც პრობლემებზე, მაგრამ აი არის ასეთი რაღაცეებიც მაგალითად, რომ რაღაც რეფორმებს აანონსებთ ხოლმე უშუალოდ არჩევნების წინ. აი უცბად დაიწყებთ რაღაც, ეხლა მაგალითად საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, რომელიც გაუტოლდა გადასახადების გადახდა. ხო, ანუ თქვენ შეგიძლიათ მერე ერთად ილაპარაკოთ ყველაფერზე, ხო? ამასაც რაღაც შთაბეჭდილება რჩება, რომ თქვენი ხელისუფლება ამას არ აკეთებს გააზრებულად, იმიტომ რომ ხომ ლაპარაკობდით, რომ ამ სამეურნეო პრობლემებით უქმნით დისკომფორტს მოსახლეობას, ხო? ასეთი დიდი რეფორმებითაც ბუნებრივად მოქალაქეებს ექნებათ დისკომფორტი. ანუ რაღაც ჩნდება შთაბეჭდილება, რომ ეს არ არის მიზანმიმართული, კარგად გააზრებული სვლა და ასე ვთქვათ, ზრუნვა იმაზე, რომ 2020 წლისთვის ოცნება იყოს ესე წარმატებული. ფიქრობთ ამ ობიექტურ გარემოებებს და მათ შორის სუბიექტურსაც, რომელსაც კითხეთ. ხო, პირველი ესე იგი, ვინ დაადგინა, რომ ნებისმიერ ხელისუფლებას ნებისმიერ ქვეყანაში, ამა თუ ქვეყანაში ორ მანდატზე მეტის, ორ ვადაზე მეტის მმართველობის უფლება არ აქვს. არავის არ დაუდგენია, კანონზომიერებაზე გეუბნებით. არავის არ დაუდგენია, მით უმეტეს საპარლამენტო რესპუბლიკაში შეიძლება პარტიამ მართოს დაუსრულებლად. უბრალოდ ჩვენი უახლესი ისტორია 25-30 წლიანი სტატისტიკურად გვანახებს ესეთ მოცემულობას. ანუ ოცნებას შეუძლია გახდეს პირველი, ვინც ამ სტატისტიკას დაარღვევს. მე ვფიქრობ ჩვენი მთავრობების ცვლას ჰქონდა რა თქმა უნდა ძალიან ისეთი მყარი საფუძველი. იქნებოდა ეს შევარდნაძის დროინდელი მთავრობა თუ იგივე სააკაშვილის მთავრობა. ეს იყო მოსახლეობის ნება გამოხატული და სხვა არაფერი. ანუ ჰიპოთეტურად რო წარმოვიდგინოთ, ანუ რომ ემართა სამართლიანად და გონივრულად სააკაშვილს სიტყვაზე, ეს მთელი ეს განსაცდელი რო აერიდებინა ჩვენი ხალხისთვის, მე არ გამოვრიცხავ რომ მას გაეგრძელებინა, ხო? კი, მე ამისთვის მომზადებული ქონდა ყველაფერი. მაგრამ იმდენი გააფუჭეს, თავიდან დაიწყეს და იმდენი გააფუჭეს შემდეგ, რომ ალბათ ყველა ის გაკეთებული საქმე გადაწონა ერთიანად. ობიექტური მობეზრების კი, მაგრამ მე გეტყვით ეხა, მე გეტყვით რამოდენიმე მაგალითს ეხა. აი სულ ერთი კვირის წინ დაახლოებით ისრაელში. ძალიან ძლიერი პრემიერ-მინისტრი ნეთანიაჰუ მეხუთედ კი. ვარჩები მეხუთედ აირჩია ხალხმა და გამოუცხადა მანდატი. ისრაელი და გერმანია, იგივე ლუქსემბურგი, რომელიც პრემიერ-მინისტრი 19 წლის განმავლობაში მართავდა ლუქსემბურგს, თუ არ მეშლება, ბატონი ჟან-კლოდ იუნკერი 19 წელი იყო ბატონო ირაკლი ლუქსემბურგის პრემიერ-მინისტრი. ჩვენთან ნეთანიაჰუები და მე გეტყვით ეხლა, ჩვენი მერკელები ხომ არ არიან? არა, რატომ არა? ჩვენ გვყავს ჩვენთან არ არის გერმანია და ჩვენ არ ვართ ისრაელი. და ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ჩვენ გვყავს გონიერი მმართველი, რომელიც ჩვენს ქვეყანას გაიყვანს სამშვიდობოს, ყველაფერი რაც ჩამოვთვალე, ყველა ეს წინაპირობა არის შექმნილი ქვეყანაში. მშვიდობა, სტაბილურობა, თავისუფლება. და და განვითარება. ყველა პირობა გვაქვს, რომ ჩვენ განვითარდეთ ძალიან სწრაფად. აქედან გამომდინარე, ეს არავის განსაწყვეტი არ არის, მეგობრებო. ხალხმა გადაწყვიტოს, რა თქმა უნდა, ხალხი გადაწყვიტავს ამას 2020 წელს. მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს რაც არ უნდა ისაუბრონ ეხა. დიდი ბოდიში. ორი ძალა არსებობს ქვეყანაში. ეს არის ნაციონალური მოძრაობა, წარმოდგენილი მიხეილ სააკაშვილის მიერ დესტრუქციული, რევანშისტი და ასე შემდეგ, გავაგრძელებ რეგალიებს თუ გნებავთ. სააკაშვილის ხელმძღვანელობით და რა თქმა უნდა არსებობს ქართული ოცნება ბატონი ბიძინა ივანიშვილის ლიდერობით. ამ ორ ძალას შორის ეს გვინდა არ გვინდა დღეს გვაქვს ეს მოცემულობა ქვეყანაში. მაგრამ ეს გვესმის ოცნების ხალხი ამდენი წელია და ეს არჩევანიც აღიზიანებს. თქვენ ხომ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება უბრალოდ არ მოვიდნენ და ხმა არ ჩვენი არჩევანი არ არის უბრალოდ. ის რომ ნაციონალური მოძრაობა არსებობს ასეთი ფორმით, ასეთი დესტრუქციული ფორმით, ეს რა თქმა უნდა არის გამოწვევა, მე ვიტყოდი. მე აქვე მინდა უბრალოდ გავიმეორო ის რაც ვთქვი. 2015 წლის ბოლოს, მაშინ როცა მე ვიყავ პრემიერ-მინისტრი, მათი რეიტინგი, თქვენ რომ მიკითხეთ, იყო დაახლოებით 6-7%. როგორ მოხდა? ეს არის ძალიან საინტერესო. ობიექტურად შეიძლება მობეზრდა. აი ალბათ იმ პრობლემების გამო, რაც მე ჩამოგითვალ, ზუგდიდის მაგალითზე ხო, რაც გითხარით. არ მობეზრებაზე არ არის. თუ მთავრობა კეთილსინდისიერად, ეფექტურად ემსახურება მოსახლეობას, უკაცრავად, მაგრამ მთავრობისთვის დიდი, ანუ ხალხისთვის დიდი, შემეშალა მეგონი მთავრობაზე ვთქვი, ხალხს თუ ემსახურება მთავრობა ეფექტურად და კეთილსინდისიერად, მოსახლეობისთვის არა აქვს დიდი მნიშვნელობა არა აქვს ვინ იქნება და რომელი სახეები იქნებიან. კარგით, ამას ვნახავთ არჩევნებზე ბატონო ირაკლი 19 მაისს რომ დამარცხდეს ოცნება. აი ამ ოლქებში რომ წარმოვიდგინოთ. თქვენ პირადად რას აპირებთ? ეს თქვენთვის არის რაღაც, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებისთვის ბიძგი იქნება, ანუ ისევ ხომ არ წახვალთ თუ რჩებით მაინც? ესე იგი არ მინდოდა საუბარი კვლევებზე და რეიტინგებზე, მაგრამ მაინც მომიწია როგორც ჩანს. კვლევაზე არ ყველა კვლევები წინასწარი კვლევით, ყველა წინასწარი რეიტინგებით, ყველა ოლქში ჩვენ ვიგებთ. თუ იქნება ამა თუ იმ ოლქში მეორე ტური, არც არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩვენეთ, რომ რეალურად ჩვენ გვაქვს ნამდვილი დემოკრატია ქვეყანაში. ის რომ მეორე ტური შეიძლება გაიმართოს ამა თუ იმ ოლქში, ეს არის ძალიან ნორმალური პროცესი. ჩვენი კითხვები იდეაში აქეთ იყო მიმართული და სწორედ აი ეს განწყობა მინდოდა თქვენგან დაგვენახა, რომ როგორი შემართული არის თქვენი პარტია იმისთვის, რომ ვთქვათ, იმან იბრძოლოს ხალხის მანდატის გასაგრძელებლად, ხო? და ამავე დროს თავიდან საუბრის დასაწყისში თქვენ ახსენეთ, რომ აი არჩევნების მეორე ტურზე როგორი ნება გამოჩნდა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც რეგიონალურ დონეზე არის რაღაც გარკვეული ვარდნა, მაინც თქვენ ხართ ეს მხარდაჭერა, მაგრამ აქვე გაგახსენებთ პირველ ტურს, სადაც აი უხეშად რო ვთქვათ, ქართული ამომრჩეველი გაიყო სამ ნაწილად პირველ ტურში. ეს დაახლოებით 600 000-მა ხმა მიცა ნაციონალურ მოძრაობას, 600 000-მა ამ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილის სახით ქართულ ოცნებას და შუაში დარჩა ერთი ამდენივე 600 000, რომელიც შემდეგ სხვანაირად დალაგდა მეორე ტურში, მაგრამ პირველ ტურში სწორედ ესეთი პროპორცია მივიღეთ. და არსებობს რაღაც აი არანაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, სხვა პარტიები, სხვადასხვა კონფიგურაციები, ზოგი გადის, გამოდის, გადალაგება ხდება, რომლებიც ცდილობენ ამ ელექტორატის მხარდაჭერას, მოპოვებას. აი ამ კუთხით თუ განიხილავთ, რომ შესაძლოა ეს სადღაც აი ამ ორ ძალას შორის შუაში კიდე რაღაც ახალი ძალა ამოიზარდოს ან გამოიკვეთოს, რომელმაც შეიძლება ამ 2020 წელს გადამწყვეტი რაღაცა აი დაიცავეს საქართველო მაგალითად თქვენი ყოფილი თანაგუნდელების რაღაც ერთობა. სადმე ნაციონალური მოძრაობის გარდა სადმე თუ ხედავთ აი ამ საფრთხეს. ან ევროპული საქართველო. სულ ესე მეორე ტურის მოცემულობა არ იქნება, ხო, როგორც საპრეზიდენტო არჩევნებზე? ხო, ევროპული საქართველოს მე არ ვყოფ ეხლა. იგივე ნაციონალური მოძრაობა რაღაც მან ტაქტიკური გაყოფა გააკეთეს, უბრალოდ ფრონტი გაშალეს. სხვა არაფერი არ მოხდა მანდ. ჩვენ დავინახეთ პირველ ტურში როგორ გადაჯგუფდნენ ისევ და გაერთიანდნენ. ხო, ასე რომ ეს არის ჩემთვის არის ორჯერ ორი ოთხი. თქვენ წინააღმდეგ გაერთიანდნენ, ისე არ გაერთიანებენ. კი, მაგაზეა საუბარი. ეს არის უბრალოდ კიდევ ერთხელ. აი აქაც აჩვენებენ, რომ ისინი ტყუვიან. ყველაფერში მათი ხელწერა არის ტყუილი. და ნუ მათ ოცნებას ნაციონალური მოძრაობა ურჩევნიათ ბუნებრივია და ამიტომ დაუჭირეს ვეთქვა. რაც შეეხება თქვენს შემდეგ შეკითხვას, იცით რა არის? ჩვენ ეს არაერთხელ გაგვიცხადებია, რომ ჩვენი ამოცანა და იგივე პარტიის ლიდერს არაერთხელ უთქვამს, რომ ჩვენი ინტერესია, რომ ჯანსაღი ოპოზიცია და კონსტრუქციული მომავალზე ხედვებით, ასე ვთქვათ, გაჯერებული ოპოზიცია თუ წარუდგება საზოგადოებას და მოსახლეობას, ეს მხოლოდ და მხოლოდ გააჯანსაღებს იმ პოლარიზებულ გარემოს, რომელიც დღეს ქვეყანაში გვაქვს. დღეს სამწუხაროდ ასეთი ძალა არ ჩანს. აქედან გამომდინარე,. ჩემი პასუხი ძალიან მარტივია, რომ დღეს გვაქვს მოცემულობა, როცა ერთის მხრივ მოსახლეობას უწევს ასე ვთქვათ, არჩევანის გაკეთება ოცნებას და ნაცმოძრაობას შორის და მეორის მხრივ უბრალოდ არ არსებობს მესამე ძალა, ან მეოთხე. ეს პირობითად მოგონილი ტერმინებია მესამე თუ მეოთხე, მაგრამ ეგ არავინ არ იცის ეხლა შეიძლება ქვეყანაში არ 200 პარტია, მაგრამ ამ 200 პარტიიდან თუ 200 და 210 იქნება, არაფერი არ შეიცვლება რეალურად. მთავარი არის ის, რომ შეიცვალოს დამოკიდებული პოლიტიკოსების ხალხის მიმართ. მთავარი საზურნავი ამ ადამიანებს არის მერწმუნეთ, ძალაუფლების მოპოვება და სხვა არაფერი. მე პირადად ძალიან გამიხარდება თუ ვიხილავ ისეთ ოპოზიციას, რომელიც ჯანსაღად გააკრიტიკებს მთავრობას და წარუდგენს ალტერნატიულ ხედვას. პრინციპში ნაციონალური მოძრაობა რაც შეეხება თეონა თუ შეიძლება მე გეტყვით კიდევ ერთხელ, მე არ მინდოდა უბრალოდ მათზე მესაუბრა, მაგრამ აი ხშირად გვაკრიტიკებენ ჩვენ, ამბობენ რომ რატომ საუბრობენ ნაციონალურ მოძრაობაზე და რატომ, ხო? სულ. რატომ? იმიტომ რომ ბოლო სამ წელიწადში ჩვენ ვნახეთ, რომ ისევ ასე ვთქვათ აღზევდა ეს ძალა და რეალური საფრთხე ეს არის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მიმართული საფრთხე. მაგრამ ამაში ოცნებას ნაცმოძრაობა ეს არის რადიკალური ოპოზიცია უკაცრავად. რადიკალური ოპოზიცია, დესტრუქციული ძალა, რომელიც საფრთხეს უქმნის ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. ხო, მაგრამ ოცნებას ამაში წვლილი ხომ აქვს? ალბათ. ოცნების გარკვეულ მმართველებს, ადგილზე თუ არ ვიცი კიდე სად, ვინც აი შეცდომები დაუშვათ. მე რამდენიმე მაგალითი მოვიყვანე. ამ შეცდომები ჩვენ გავასწორებთ, ეს შეცდომები ჩვენ გააზრებული გვაქვს და ამ შეცდომები ჩვენ გავასწორებთ და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ეს რისკი იქნება განეიტრალებული. მოდი მოკლედ კიდევ ბოლოს ვიტყვი, თუ შეიძლება, ბოლოს თუ შეიძლება ამ ნაწილში რომ დავამატო რაღაც. ხა მუდმივად საუბარია იმაზე, რატომ საუბრობენ, ხო? ნაციონალურ მე არ მინდა პირდაპირ შედარება გავაკეთო ფაშიზმთან და ნაცმოძრაობასთან, მაგრამ ის ხელწერა, ის ფაშისტური, ასე ვთქვათ, ბოლშევიკური ხელწერა, თუნდაც აი დასჯის მეთოდები რაც ქონდათ მათ. ერთი ერთში მერწმუნეთ, მე ძალიან ბევრ მასალას გავეცანი, ერთი ერთში იყო იდენტური ბოლშევიკების დასჯის მეთოდები. მეგონი იცის ეს საქართველოს. არა, იცის, არა, მე მინდა შევახსენო, იცის, მაგრამ ხო იცი ნათქვამია ეს, რომ ბევრჯერ ნათქვამი ტყუილი არის ხანდახან სიმართლე. ხდება, გარდაიქმნება სიმართლედ. ასე რომ მათი მხრიდან მომდინარე ეს პროპაგანდა და ეს, ასე ვთქვათ, ტყუილის ნიაღვარი, ასე აღვირახსენეთ, თუნდაც რაც ხდება რუსთავი ორზე. ეს უნდა შეჩერდეს, მეგობრებო. და ამაზე არავინ არ საუბრობს. მე ერთი მაგალითი მინდა გითხრათ, ერთი მაგალითი მინდა გითხრათ ამ კონტექსტში. ვიყავი, ესე იგი, 2013 წელია, მაშინ ვარ მინისტრი და მოგეხსენებათ, რომ სამეგრელოს ჩვენ ძალიან დიდი რეზონანსული საქმე გავხსენით მაშინ ჩემი ხელმძღვანელობით და აღმოვაჩინეთ კადრები, სადაც იყო აღბეჭდილი, როგორ აწამებდნენ და აუპატიურებდნენ ადამიანებს. ვიცით ეს. იცით ეს ყველაფერი. ამის შემდეგ ეს მე მაგალითს გიყვებით. მე მოვიწვიე დიპკორპუსი და ასევე მთელი არასამთავრობო ორგანიზაციები, ყველა წამყვანი. და მათ გავუზიარე უბრალოდ. მინდოდა მეჩვენებინა რასთან მქონდა საქმე. დემონსტრაციულად. აი ეს მთავარი არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც ჩამოთვალეთ საერთაშორისო გამჭვირვალობა და ყველა აბსოლუტურად, საია და კიდე ბევრი, დემონსტრაციულად დატოვეს დარბაზი. რატომ? რატომ არ ჰქონდათ მათ რაღაც თავისი არგუმენტი? არა, რას ვერ გაუძლეს თავიდანვე, ჯერ არ იყო ჩართული კადრი, როცა დატოვეს დარბაზი. მე რა მინდა ვთქვა, რომ ეს ყველაფერი არის ერთი მთლიანობა. ეს არის ნაცმოძრაობის ინსტრუმენტები, რომელიც იყენებოდა და იყენება ჯერ კიდევ გამოიყენება, მათ შორის რუსთავი 2, ჩვენი ქვეყნის და ხალხის წინააღმდეგ. ერთი მოკლე კითხვა და დავასრულოთ. მათი საზრუნავი ბატონო ირაკლი. არის ერთადერთი, ბოდიში, მათი საზრუნავი ერთადერთი არის ქაოსის დესტაბილიზაციის შემოტანა ქვეყანაში, რასაც ჩვენ არ დავუშვებთ და ნურავის ნუ ექნება იმედი იმისა, რომ ეს რევანშისტური ძალა ცნება სამართლიანობის რაიმე ფორმით წარმატებას მიაღწევს. ცნება სამართლიანობის აღდგენა. ეს არის თემა, რომელიც უკავშირდება ოცნების მმართველობას თავიდანვე. შეგვიძლია თუ არა ეს საკითხი მივიჩნიოთ დახურულად და დასრულებულად, თუ ეს თემა მაინც იქნებ რაღაცნაირად სულ იტრიალებს ამ პოლიტიკური დებატებისას. გეტყვით გულწრფელად, ჯერ კიდევ ჩემი პრემიერ-მინისტრობის დროს, უფრო სწორად ჯერ ბატონი ბიძინა ივანიშვილი იყო პრემიერ-მინისტრი, როცა მისი დავალებით დაიწყო შეიქმნა გუნდი კომისია, ჯგუფი კომისია, დავიწყეთ მუშაობა ამ თემაზე და იცით რომ შეიქმნა პროკურატურაში შესაბამისი დეპარტამენტი, მაგრამ მე პირადად მაქვს განცდა იმისა, რომ პროცესი არ მიდის იმ ტემპით, როგორითაც უნდა წარიმართოს. ხო, არ დასრულებულა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ეხლა რამდენიმე ათეულ ადამიანს აღუდგინეს სამართალი და დაუბრუნეს ქონებები, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს არ არის საკმარისი. ტემპები არის გასაზრდელი და მე ვფიქრობ, მე ვიცი რომ მთავარი პროკურორი ამ თემაზე მუშაობს აქტიურად. განცდაც მნიშვნელოვანია, მე მგონი. ანუ მიგაჩნიათ, რომ ეს პროცესი დასრულებული არ არის. და ჩვენ ამას გასაგებია. ბატონო ირაკლი, მივყვებით და მუშაობთ. დიდი მადლობა. ირაკლი ღარიბაშვილი, ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ ეხლა.